უკრაინისა და ამერიკის პრეზიდენტების შეხვედრა და მორიგი სამხედრო დახმარება ომში მყოფ ქვეყანას უკრაინაში საომარი მოქმედებების დაწყების შემდეგ ვოლოდიმირ ზელენსკი სხვა ქვეყანაში ვიზიტით პირველად ჩავიდა. უკრაინის პრეზიდენტი თეთრ სახლში ჯო ბაიდენმა მიიღო. ორმხრივი შეხვედრის შემდეგ ლიდერებმა ერთობლივი პრესკონფერენცია გამართეს. ვოლოდიმირ ზელენსკის თქმით, პატრიოტის სისტემები, რომელსაც შტატები ახალი დახმარების პაკეტის ფარგლებში უკრაინას მიაწვის, თამაშის წესებს ომში მნიშვნელოვნად შეცვლის. თამთა რუხაძე შემოგვერთება ახლა პირდაპირ ეთერში. თამთა, როგორც ცნობილი, აღნიშნული შეხვედრა დაგეგმილი არ იყო. მეტ დეტალს ველოდები ჩვენგან. დიახმარია, ჩვენ ამ ვიზიტის შესახებ გავიგეთ მაშინ, როცა უკრაინის პრეზიდენტი უკვე თვითმფრინავში იჯდა და ამერიკისკენ მიფრინავდა. სავარაუდოდ ვიზიტი უსაფრთხოების ზომებიდან გამომდინარე არ გახმაურდა. ომის 301 დღეს ზელენსკი ბახმუტში იყო ჩასული, იქედან კი, როგორც აღმოჩნდა, პრეზიდენტი პირდაპირ შეერთებულ შტატებში გაფრინდა. ბახმუტიდან უკრაინელმა ჯარისკაცებმა მას დროშა გაატანეს, რომელიც ზელენსკიმ ამერიკაში ჩაიტანა. ვაშინგტონში ჩასული უკრაინის პრეზიდენტი პირველად თეთრ სახლში მიიღეს, ეს ომის დაწყების შემდეგ ვოლოდიმირ ზელენსკის პირველი საგარეო ვიზიტია და ასევე ბოლო 4 წლის განმავლობაში პირველი შემთხვევაა, როცა უკრაინის პრეზიდენტს ამერიკაში უმასპინძლეს. ბაიდენი და ზელენსკი ბოლოს ერთმანეთს 2021 წელს შეხვდნენ. ბაიდენმა ჟურნალ ტაიმსის წლის გამოკითხვა გაიხსენა და ზელენსკის უთხრა, რომ ის ნამდვილად წლის ადამიანია. შემდეგ გამართა ლიდერების ერთობლივი პრესკონფერენცია. ზელენსკი მადლობა გადაუხადა ამერიკის პრეზიდენტს და ამერიკელ ხალხს დახმარებისთვის. ისაუბრა პატრიოტის სისტემების მნიშვნელობაზე, რომელიც ზელენსკის თქმით, ომის ტრაექტორიას მთლიანად შეცვლის. უკრაინის პრეზიდენტმა იხმარა კიდეც, რომ როცა იარაღი გაუთავდება, ისევ ჩავა ამერიკაში და ისევ მოსთხოვს ბაიდენს. ამ პრესკონფერენციიდან ისმოდა გზავნილები ვლადიმერ პუტინის მისამართითაც. მაგალითად, ამერიკის პრეზიდენტმა თქვა, რომ პუტინს სურდა ნატოს დაშლა, საერთო ჯამში კი ფინეთით და შვედეთით გაძლიერებულ ალიანსს იღებს. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ ამ პრესკონფერენციის საინტერესო ნაწილები. მე კარგი ამბებით ბრუნდები სახლში. პრეზიდენტმა ბაიდენმა გამოაცხადა თავდაცვის მხარდაჭერის ახალი პაკეტის შესახებ, დაახლოებით 2 მილიარდი ამერიკის შეერთებული შტატების დოლარის ოდენობით. და ამ პაკეტის უმნიშვნელოვანესი ელემენტია პატრიოტის სისტემები, ისედაც მნიშვნელოვნად გააძლიერებს ჩვენ საჰაერო თავდაცვას. ჩვენ ძალიან კარგი მოლაპარაკება და საუბარი ჰქონდა ჩვენ სტრატეგიულ ნაბიჯებთან დაკავშირებით, რაც პრეზიდენტ ბაიდენთან განვიხილეთ, რასაც მომდევნო წელს ველით და რისთვისაც ვემზადებით. დღეს მე ვაცხადებ უკრაინის უსაფრთხოების დახმარების მორიგი ტრანშის შესახებ. 1 მილიარდ დოლარზე მეტი ოდენობის პაკეტი, რომელიც მოიცავს როგორც უკრაინისთვის საჭირო აღჭურვილობის პირდაპირ ტრანსფერებს, ასევე კონტრაქტებს საბრძოლო მასალების მიწოდებისთვის, რომელიც უკრაინას მომდევნო თვეებში დასჭირდება, მისი არტილერიისა და ტანკებისთვის და სარაკეტო სისტემებისთვის. მნიშვნელოვანია, რომ ახალი შესაძლებლობების გარდა პაკეტი ასევე მოიცავს პატრიოტის ბატარეებს. რუსეთი ზამთარს იარაღად იყენებს, ყინავს და აშიმშილებს ხალხს, ერთმანეთისგან აცალკევებს მათ. ჩვენ ვმუშაობთ იმისთვის, რომ რუსეთს პასუხი ვაგებინოთ. მათ შორის ძალისხმევა კონგრესში, რაც გაამარტივებს მართლმსაჯულების ძიებას უკრაინაში რუსული სამხედრო დანაშაულების გამო. ერთობლივი პრესკონფერენციის შემდეგ ზელენსკი კონგრესში მივიდა, სადაც მას უწყვეტი აპლოდისმენტებით შეხვდნენ. უკრაინის პრეზიდენტმა თქვა, რომ ამხელავაციებს არ იმსახურებდა. სიტყვით გამოსვლის დროს მან მადლობა გადაუხადა დემოკრატ და რესპუბლიკელ კონგრესმენებს დახმარებისთვის. თქვა, რომ თანხა და ტექნიკა, რომელსაც უკრაინა ამერიკისგან იღებს, არ არის ქველმოქმედება, არამედ ინვესტიცია უსაფრთხოებასა და დემოკრატიაში. ზელენსკიმ კონგრესის ტრიბუნიდანაც მადლობა გადაუხადა ამერიკას პატრიოტის სისტემებისთვის და თქვა ასეთი ფრაზა: თუ თქვენი პატრიოტები რუსულ თავდასხმებს შეაჩერებს, ეს საშუალებას მისცემს ჩვენს პატრიოტებს დაიცვან თავისუფლება. ზელენსკი თქვა, რომ მას არასდროს უთხოვია, რომ ამერიკელმა ჯარისკაცებმა იბრძოლონ უკრაინაში. უკრაინის პრეზიდენტის თქმით, უკრაინელი ჯარისკაცებიც კარგად გაართმევენ თავს, თუ მათ შესაბამისი აღჭურვილობა ექნებათ. შეგვიძლია მოვისმინოთ ზელენსკის კონგრესში გამოსვლა, რომელიც მას აპლოდისმენტებით 10 ჯერ შეაწყვეტინეს. It's a great honor. თქვენ შეგიძლიათ გააძლიეროთ სანქციები, რათა რუსეთმა იგრძნოს თუ რამდენად დამღუპველია მისი აგრესია სინამდვილეში. თქვენ შესაძლებლობებშია დავეხმაროთ მართლმსაჯულების წინაშე წარდგეს ყველა, ვინც დაიწყო ეს არაპროვოცირებული და დანაშაულებრივი ომი. მოდით გავაკეთოთ ეს და ტერორისტმა აგოს პასუხი აგრესიისთვის და აანაზღაუროს ამ ომის შედეგად მიყენებული ზიანი. გასულ წელს ბახმუტში 70,000 ადამიანი ცხოვრობდა. ახლა აქ მხოლოდ რამდენიმე მშვიდობიანი მცხოვრებია. მიწის თითოეული სანტიმეტრი სისხლითაა მორწყული. დონბასი ხელიდან ხელში გადადიოდა სასტიკი შეტაკებებისა და ხელჩართული ბრძოლისას. თუმცა უკრაინის დონბასი დგას. რუსეთი ბახმუტისა და სხვა ლამაზი ქალაქების წინააღმდეგ იყენებს ყველაფერს, რაც გააჩნია
და ოკუპანტებს მნიშვნელოვანი უპირატესობა აქვთ артиლერიაში. მათ აქვთ უპირატესობა საბრძოლო მასალაში. აქვთ მეტი რაკეტები და თვითმფრინავები, ვიდრე ოდესმე გვქონია. მაგრამ ჩვენი თავდაცვის ძალები დგანან, ჩვენ გვჭირდება მშვიდობა, დიახ უკრაინამ უკვე წარადგინა შეთავაზებები, რომელიც მე ახლახანს განვიხილე პრეზიდენტ ბაიდენთან. ჩვენი მშვიდობის ფორმულა 10 პუნქტიანია, რომელიც უნდა განხორციელდეს ჩვენი ერთიანი უსაფრთხოებისთვის. მოხარული ვარ, რომ ბაიდენმა დღეს მხარი დაუჭირა ამ ინიციატივას. თითოეულ თქვენგანს შეუძლია დახმარების გაწევა ამის რეალიზაციისას. რათა უზრუნველყოთ, რომ ამერიკელების ლიდერობა რჩება მტკიცე, ორ პალატიანი და ორ პარტიული. ზელენსკიმ ბახმუტიდან უკრაინელი სამხედროების მიერ გაგზავნილი დროშა კონგრესს გადასცა. სიტყვის დასასრულს მან ამერიკელებს შობა მიულოცა და თქვა, რომ წელს ბევრი უკრაინელი შეხვდება შობა სანთლშუკზე, არა იმიტომ, რომ ეს რომანტიული, არამედ იმიტომ, რომ მათ სავარაუდოდ ელექტროენერგია არ ექნებათ. ზელენსკის უკრაინაში ვიზიტს ამერიკაში რუსეთის ელჩი გამოეხმაურა. კრემლის წარმომადგენელი ამბობს, რომ ეს ვიზიტი ომის ესკალაციას მოახდენს. საგულისხმოა, რომ უკრაინის პრეზიდენტი კონგრესში ახლა გამოვიდა. შეგახსენებთ, ორ კვირაში წარმომადგენლობით პალატაზე კონტროლს რესპუბლიკელები აიღებენ. ამასთან დაკავშირებით არსებობდა მოსაზრება, რომ რესპუბლიკელების ნაწილი უკრაინისთვის სამხედრო დახმარების აუდიტს ითხოვს. გმადლობთ თამთა რუხაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.